მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო, აი ეს ტარო, ასეთ თემაზე. თქვენ უნდა ჩაიფიქროთ სიტუაცია და ვილაპარაკებთ და ვისაუბრებთ ამ სიტუაციის მნიშვნელობაზე. თქვენთვის რა მნიშვნელობა ექნება ამ სიტუაციას თქვენთვის და რა მნიშვნელობა აქვს. Ესე იგი, ჩაფიქრებული სიტუაცია და მისი მნიშვნელობა თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Კიდევ შეგახსენებთ, შემოკარგებო, რომ Facebook-ის გვერდი გამიტეხეს და გვაქვს ახალი Facebook-ი. Და ვისაც გაქვთ სურვილი, გადმოდით ახალ Facebook-ის გვერდზე, რომ გქონდეს წვდომა Messenger-ში. Ეს ინფორმაცია მითითებულია ვიდეოს ქვემოთ. ჩვენს ახალ გვერდს ერქმება ტაროს, ჩვეულებრივად, ტაროს გვერდი. Ნახოთ ახლა როგორ ხედავს, ესე იგი, ჩაფიქრებული სიტუაცია და მისი მნიშვნელობა თქვენთვის. პირველი, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, ხუთ პოზიციად. ნახოთ აბა, პირველი, ჩაფიქრებული სიტუაცია, როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას. Ჩაიფიქრეთ სიტუაცია, რა სიტუაციაზე დაც ვსაუბრობთ. Შეიძლება თქვენზე გაჟღერდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენ გამოგადგეთ ეს ინფორმაცია. Პირველი, ჩაფიქრებული სიტუაცია, როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას, პირველი. მეორე, თქვენ ამ სიტუაციაში. მესამე, რამდენად მნიშვნელოვანია ეს სიტუაცია თქვენთვის. მეოთხე, როგორ შეცვლის ეს სიტუაცია თქვენს ცხოვრებას? მეხუთე, როგორ ხედავთ ტარო ამ სიტუაციის მიერ შეცვლილი ცხოვრების ფონზე? ნახოთ აბა, მივყვეთ ახლა. პირველი, ჩაფიქრებული სიტუაცია, როგორ ხედავს ტარო აი ამ თქვენს მიერ ჩაფიქრებულ სიტუაციას? რა არის ეს, რას ეხება? აბა, ნახოთ ერთი. თქვენი სურვილი უფრო საკურთხეველთან მიდის, ხო? თქვენი სურვილი, ჯურის რა, დაოჯახება, დაქორწინება უფრო. აბა, ნახოთ სურვილი თქვენი, აქ ესე გამოჩნდა. მეორე, თქვენ ამ სიტუაციაში, ნახოთ აბა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ აღმოჩნდეთ თქვენ ამ სიტუაციაში. მეორე, დიდი პერსპექტივა გაქვთ, რომ აღმოჩნდეთ ამ სიტუაციაში. თქვენ ჩანხართ როგორც კვერთხების დედოფალი, ჭკვიანი ქალი, ქარიზმატული, შარმიანი და აგრეთვე მისტიური. მისტიური, როგორ იცით, ინტუიციური, ტელეპათიური. თქვენი ფიქრები ზეგავლენას ახდენთ თქვენს პარტნიორზე, ირგვლივ მყოფებზე. თქვენ გეძლევათ საშუალება, რომ თქვენი ჩანაფიქრი მოიყვანოთ, აი, თქვენ რეალიზებაში. რეალურად აისრულოთ თქვენი ჩანაფიქრი. მესამე, რამდენად მნიშვნელოვანია სიტუაცია თქვენთვის? ნახოთ მესამე. რამდენად მნიშვნელოვანია? Ну, რა თქმა უნდა, თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და აქაც გამოჩნდა მისი მნიშვნელოვანება. მოგიტანთ დიდ ბედნიერებას და ჩანს კიდევაც თქვენი პარტნიორი. დიდ ბედნიერებას მოგიტანთ, მოიჩქარის, შეიძლება ითქვას მოიჩქარის, აი ეს ბედნიერება თქვენკენ. ნახეთ. თქვენ და ის. შეიძლება ჯერ არც იყოს ეს პიროვნება, მაგრამ მოდის მომავლიდან. მომავლიდან მოდის აი ეს სიტუაცია, თქვენი ერთად ყოფნა, რასაც თქვენ
აი როტო ვიზუალიზაციის ტექნიკით თუ წარმოსახვებით უკვე ფიქრობთ ამაზე, რომ ეს უნდა იყოს ასე. Რომ თქვენ უნდა იყოთ ერთად. მეოთხე, როგორ შეცვლის ეს სიტუაცია თქვენ ცხოვრებას, ნახოთ აბა, როგორ შეცვლის. Ნახეთ, ჩანს რაინდი, ცხენზე ამხედრებული, შეყვარებული მამაკაცი, რომ მოაბიჯებს თქვენკენ. Man იცის, ვისთანაც მიდის, man იცის, რასაც აკეთებს, man იცის თავისი გრძნობები, ვის მიუძღვნას. Ეს ადამიანი მოდის თქვენკენ. Აბა ნახოთ, შევეკითხოთ. ჩავეკითხოთ მეოთხე მაინც რა იყო, როგორ შეცვლის ეს სიტუაცია თქვენს ცხოვრებას, როგორ შეცვლის, შევეკითხოთ. Როგორ შეცვლის, როგორ გაგაბედნიერებთ ხო ეს სიტუაცია, რამდენად გაგაბედნიერებთ ეს სიტუაცია. Ადამიანი ერთხელ იბადება, ერთხელ ბედნიერდება და ერთხელ ხდება, ხო? ამიტომ ჩვენ ყველას გვინდა რომ ვიყოთ ბედნიერები, სანამ ცოცხლები ვართ, რომ რაღაცნაირად გავიხაროთ. Ხო და თქვენც თქვენთანაც მოდის ბედნიერება შემოკარგო და ღმერთმა ინებოს თქვენი ბედნიერება და აბა ნახოთ რას მოგიტანთ, როგორ შეცვლის ეს სიტუაცია თქვენს ბედნიერებას, თქვენს ცხოვრებას, უბრალოდ თქვენს ცხოვრებას როგორ შეცვლის, თქვენს ცხოვრებას როგორ შეცვლის. შევხედოთ, აქ ხელი შემშლელი არის მესამე პიროვნება, მამაკაცი. თითქოს იცით რა არის, ჩასაფრებულია, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე, როგორც ხშირად ხდება, როცა ბედნიერი სიტუაცია უნდა იყოს, ხო, რაღაცა უნდა მოხდეს კარგი რაღაცა და იქ ვიარი რაღაცა ჩასაფრებული, რაღაცა სიბნელეში ბოროტი ძალა, ასე ვთქვათ, ბოროტი, შურიანი და ამ დროს გამოჩნდება ხოლმე. აი ასე ჩანს ვიღაცა პიროვნება. Energo vampirivit, რომელიც ეცდება ინფორმაციულად გააფუჭოს თქვენი ურთიერთობა. დაიმახსოვრეთ, ინფორმაციულად, ენით, ენის მიტანმოტანით, რაღაც ინფორმაციის გავრცელებით შეიძლება გააფუჭოს ეს ურთიერთობა. ამიტომ ფხიზლად იყავით. ყველასთან ნუისაუბრებთ თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს წარმატებაზე. Მოდით ნახოთ აბა მეხუთე. Როგორ ხედავთ ტარო ამ სიტუაციის მიერ შეცვლილი ცხოვრების ფონზე? Როგორ ხედავთ თქვენ? Როგორ ხედავთ? Აი, კიდევ და კიდევ გამოჩნდა ეს პიროვნება, ენერგო ვამპირი. აქ არის ხუთიანი სხმლები, მაგრამ შემდეგ კიდევ უფრო გაძლიერებული ჩანს. შვიდიანი სხმლებთან ერთად ჩანს. Ანუ რაღაცა სიტუაციას აფუჭებს გარკვეულწილად, მაგრამ თუ არის სიყვარული, ვერაფერი ვერ მოერევა. Მოდით ნახოთ აბა, რამდენად ძლიერია თქვენი გრძნობა, როგორ ჩანს. Როგორ ჩანს. Მოდით ესე გავაკეთოთ, ეს იყოს პირველი ვარიანტი, კარგით? Პირველი ვარიანტი იყოს, იმიტომ რომ ამ პიროვნების მხრიდან არ გამოჩნდა ის გრძნობა, რომელიც შეინარჩუნებს აი ამ პოზიციას, რომელიც თქვენ გაგაბედნიერებთ, გესმით? აი ეს ვარიანტი ესეთი გამოვიდა. არ შემიძლია ვერ გავალამაზებ. ნახეთ, იმიტომ რომ იმდენად ზედიზედ ამოვიდა ისეთი კარტები, რომ რომელი ერთი გავალამაზო, რომელი. ამიტომ მოდით ასე გავაკეთოთ. ეს იყოს პირველი ვარიანტი და მეორე ვარიანტსაც გავშლით თქვენთვის. Ანუ ვსაუბრობთ ახლა ჩაფიქრებული სიტუაცია და მისი მნიშვნელობა თქვენთვის. ორ ვარიანტად, ეს იყო პირველი ვარიანტი. ჩაფიქრებული სიტუაცია და მისი მნიშვნელობა თქვენთვის. სქემის მიხედვით იშლება. პირველი, ჩაფიქრებული სიტუაცია. როგორ ხედავს ტარო თქვენს მიერ ჩაფიქრებულ სიტუაციას? მეორე შეკითხვა თქვენ ამ სიტუაციაში. მესამე, რამდენად მნიშვნელოვანია სიტუაცია თქვენთვის? მეოთხე, როგორ შეცვლის ეს სიტუაცია თქვენს ცხოვრებას? მეხუთე, როგორ ხედავთ ტარო ამ სიტუაციის მიერ შეცვლილი ცხოვრების ფონზე? პირველი, ჩაფიქრებული სიტუაცია, როგორ ხედავთ ტარო? მაგ ჩანს ესეთი სიტუაცია, ნახეთ,
ცხენზე ამხედრებული რაინდი, აქაც თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება გამოჩნდა. ვინც მიყურებთ ახლა თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი მიზანი არის აი ამ მიდის თქვენი ფიქრები ამ პიროვნებისკენ. ვნახოთ აბა, შევეკითხოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. შევეკითხოთ მისი ერთგულება, მისი გრძნობები. ვნახოთ. ეს პიროვნება ყველაფერს გააკეთებს, რომ თქვენთან დაიკავოს ურთიერთობა, თუ როგორ გითხრათ. თქვენ დაგიახლოვდეთ, ყველაფერს გააკეთებს. მოდ ვიღაცა ეხმარება თითქოს. აბა ნახოთ მისი ჩანაფიქრი ამ ურთიერთობაში. მისი ჩანაფიქრი სიახლოვე. თქვენთან სიახლოვე და თქვენთან დაახლოვება. აბა ნახოთ მეორე შეკითხვა. თქვენ ამ სიტუაციაში როგორ იგრძნობთ თავს? როგორც ყველა ქალს ქუსიამონებს ფლირტი. რატომაც არა. როცა საწინააღმდეგო სქესი კომპლიმენტებს გვეუბნება, ხო? უკაცრავად. კომპლიმენტებს გვეუბნება. და რატომაც არა, ჩვენ შევიფერებთ ხოლმე. ქალური ბუნებაა ეს. თქვენც მოგწონთ ამ სიტუაციაში ყოფნა. შეიძლება საჩუქარიც კი წამოვიდეს მისგან. ეს ყველაფერი მოგწონთ. შეიძლება დაგპატიჟოთ სადმე. ვნახოთ, მისი დარდი ჩანს, მისი ფიქრი ჩანს, ძალიან მოსონხართ. კი ბატონო, თავიდან ესე ჩანს. სხვათაშორის პირველ ვარიანტშიც ესე ჩანდა. ორ მხრივი მოწონება იყო, ორ მხრივი რაღაც ურთიერთობა, მაგრამ მერე აირია, იმიტომ რომ ვიღაცა მესამე პირი ჩაერთო და ინფორმაციულად აი ძალიან დიდი ცუდი ენერგიები დაატრიალა ურთიერთობაში. მაგრამ როცა სიყვარული არ არის სათანადო დონეზე, ამიტომ ასეთ რყევებს ვერ უძლებს. და პირველი ვარიანტი გამოვიდა ისე, რომ რაღაცა საბოლოოდ არ იყო ისეთი კარგი პასუხი თქვენთვის. ჩაფიქრებული სიტუაცია პირველ ვარიანტში პერსპექტივა არ არის, რომ განხორციელდეს. ხო, და რაც შეეხება ახლა ჩვენ მეორე ვარიანტზე ვსაუბრობთ. ამ პიროვნების ფიქრები ჩანს, ნახეთ, დასაწყისში. კი ბატონო, დასაწყისში კი. მესამე, რამდენად მნიშვნელოვანია სიტუაცია თქვენთვის, ნახოთ. ძალიან მნიშვნელოვანია. სხვათაშორის პირველ ვარიანტშიც აი ამ შეკითხვაში ამოვიდა ეს. ეს არის, ვეჭვენ, მოიჩქარის თქვენკენ. მოდი, რაღაცა კარგი ამბავი. მეოთხე, თუ გინდათ აქ შევეკითხოთ, აბა, რა სახის კარგი ამბავია ეს? კარგი ამბავი მოიჩქარის მამაკაცის მხრიდან, როგორც მაცნე, როგორც ახალი ამბის აი ნახეთ, დაახლოვებასთან დაკავშირებით. შეყვარებულები ამოვიდა. შეყვარებულები, მაგრამ რაღაც დისტანცია მათ შორის, ხო? აი რაღაცნაირად თითქოს დაახლოვება უნდათ, მაგრამ რაღაცა უშლით ხელს და ასე და ასე შემდეგ. რაღაცა უშლით ხელს, მოკლედ. მეოთხე, როგორ შეცვლის ეს სიტუაცია თქვენს ცხოვრებას? როგორ შეცვლის? მე ვერ გეტყვით, რომ ეს ძალიან ისე სწრაფად გამითარდება, ეს მოვლენები ამ ურთიერთობაში. მაგრამ ნელ-ნელა, მაგრამ რაღაცას აღწევს მაინც ჩანაფიქრს. მე ესე ვფიქრობ. ნახეთ, ამოვიდა მე-17 არკანი. მიზნის მიღწევა ჩანს, მაგრამ რაღაც მოვლენების მერე, რაღაცები უნდა მოხდეს და იმის მერე. მე-5 ვნახოთ ახლა, როგორ ხედავთ ტარო ამ სიტუაციის მიერ შეცვლილი ცხოვრების ფონზე. როგორ ხედავთ? Ну, აქ ჩანს კვერთხების რაინდი, არა, კვერთხების პაჟი ჩანს ისევ სურვილებით და როგორ იცით სიყვარულში. სიყვარულში ხედავს ტარო, სიყვარული ეს არის მწვანე ფერი. მეოთხე ენერგეტიკული არხის ფერი, გული. ეს არის მწვანე. აბა ნახოთ, მოლოდინის რეჟიმშია ეს პიროვნება და რაღაცა ვერ გადაუწყვეტია. უნდა რომ ნაბიჯი გადმოდგას თქვენკენ, მაგრამ რაღაცა ხელს უშლის. შეიძლება იცით რაღაცა წარსული აქვს მოსაწესრიგებელი, წარსული. აი ეს რაღაცა მისი წარსული უშლის ხელს, რომ მან მომავალში გადადგას ფეხი. არადა გეგმები და მიზნები აქვს. თქვენი მდგომარეობა ამ სიტუაციაში
როგორ მოიქცეთ, არიცით. Მაგრამ აქ მინდა გითხრათ, რომ ტაძართან ზურგშექსევით რატო გეხართ. Დადექით. ტაძრის მხარეს სახით და გაგახსენეთ, საერთოდ ზოგადად გაგახსენეთ, რომ ტაძარი არსებობს და არაფერი არ გიჭირთ, რომ შეხვიდეთ და თითო-თითო სანთელი დაანთოთ კვირაში ერთხელ მაინც. Ხო, აქ ჩანს მონეტების მეფე გამორსა თქვენს გვერდით და სანერვიულო არაფერი არ გაქვთ. Სავარაუდოდ ეს პიროვნება, რომელიც რაინდის თასის სახით გამოჩნდა სულ პირველივე არკანი, ის გადაიქცევა თქვენ ცხოვრებაში მონეტების მეფედ. Ეს არის შესანიშნავი მეუღლე. თქვენს გვერდით, აი ნახეთ, თქვენ, რომელიც ნერვიულობთ ამ ურთიერთობაში, არაფერი სანერვიულო არ გაქვთ, თქვენს გვერდით დაგიდგებათ აი ესეთი მამაკაცი. ესეთი მეუღლე გეყოლებათ. Მოდით ახლა ვნახოთ, კიდევ დავადასტუროთ, სხვა ფორმულირებით დავსვათ შეკითხვა, რომ დავაზუსტოთ ეს პასუხი. Რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ასეთი მეუღლე ყავდეთ მომავალში? Ახლო მომავალზე ან საუბარი თანაც, ახლო მომავალზე. Ეს არის ფინანსურად ძლიერი შემდგარი პიროვნება. Სერიოზული. Ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა. Რამდენად არის პერსპექტივა. Ხო, კიდევ გეუბნებით, რომ ეს სწრაფად არ მოხდება. Აი პიროვნებას, რომელსაც უნდა შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში. Აი ასეთნაირად თითქოს იკავებს თავს, რაღაცა აჩერებს ამ სიტუაციას. Განკონტროლეთ თქვენი ფიქრები, თქვენი მიდგომა ამ საკითხის მიმართ. თქვენ ხომ გინდათ, რომ მოხდეს ეს ამბავი? Რატომ რაღაცით, იცით, აკავებთ, აი თქვენი ფიქრები დაკავებთ? Წარსულის ფიქრები აკონტროლეთ, წარსულზე რას ფიქრობთ, ასეც დაანებეთ წარსულის ფიქრებს თავი და გამოდით ამ წარსულიდან. Თქვენ ასეთი მშვენიერი მომავალი გელოდებათ, გაუხსენით კარები მშვენიერ ბედნიერ მომავალს. დაიმახსოვრეთ შემოკარგებო, თქვენი ფიქრებით, თქვენი ნეგატიური ფიქრებით ხელს უშლით ბედნიერი მომავლის შემოსვლას. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. რაზედაც ფიქრობთ, ვიზედაც ფიქრობთ, იმ სიტუაციაში იმყოფებით. Თანაც მით უმეტეს თუ ეს ნეგატიური ფიქრებია. Ამიტომ დაანებეთ ამ ფიქრებს თავი. Და ვნახოთ თქვენს მომავალს როგორ ხედავს. აი ნახეთ, ამოვიდა კიდევაც დასტის ქვემოთ თქვენი ბედნიერი მომავალი. ოთხიანის კვერთხები, სამყაროდან მხარდაჭერა, ხელშეწყობა ღვთისაგან და დიდი ბედნიერი სიტუაცია. მიზნების მიღწევა, ნახეთ. აი ეს არის. ეს არის პასუხი თქვენს მომავალზე. რაღა შორს მივდივართ. Შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანი. ეს თქვენთვის არის ეს პროგრამა. დასკრინეთ, გადაუღეთ სურათი უფრო სწორად და შეინახეთ. Აბა კიდევ რომელი არკანი ამოვა ამის გვერდით? თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. Ესე იგი, საუბარი გვაქვს ჩაფიქრებული სიტუაცია და მისი მნიშვნელობა თქვენთვის. Რა თქმა უნდა, ჩაფიქრებული სიტუაცია, რომელიც თქვენ გაქვს ჩაფიქრებული, აი ნახეთ. Морჩა. მომავლიდან მოდის აი ეს ბედნიერება თქვენთვის. გადაუღეთ ფოტო, შეინახეთ. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენ როიტყვიან გადმოგეცათ აი ეს მშვენიერი პროგრამა. დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარსის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, რომელიც როგორც გითხარით, უკვე ახალი გვერდი გვაქვს შექმნილი და ვიდეოს ქვემოთ წერია Facebook-ის მისამართი. Messenger-ში. Дамემატეთ. ხო,
Messenger-ში, Telegram-ში, Skype-ში, ხედავთ რამდენი აპლიკაციებია უკვე და ну რომელიმე აპლიკაციიდან მოვახდენთ, აი ეს ონლაინში ვიდეოს არის საშუალებით დაროს გაშლას. Ასე რომ ხელშეწყობა გვაქვს აპლიკაციების მხრიდან. Ხო, ამის თქმა მინდოდა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და დროებით დაგემშვიდობებით. Მომავალ შეხვედრამდე.